რაკი ქვედა პალატაში შესაკითხები განიხილება, ეს არ არის სახუმო არო საკითხი, ნამდვილად ანგარიშგასაწევია, მაგრამ მე მაინდგურია ჯობია კონგრესის საბოლოო განკურნას დაველოდოთ, როგორ იქნება მიღებული ეს ტექსტი. ნებისმიერ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ საჭიროა მეტი მუშაობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, კონგრესთან, რათა მათქმედ მეტი სრული ინფორმაცია გვხვდება საქართველოს. ჩვენ გვაქვს უპროცენტოდ სამწუხარო და ნეგატიური სიტუაცია საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით. პირველად, საქართველოს ისტორიაში კონგრესმა მიიღო ესეთი ნეგატიური განცხადება საქართველოსთან მიმართებაში. ხას უსვამ, კონგრესმა მიიღო და არა რომელიღაც კომიტეტმა. კომიტეტმა მოამზადა, კონგრესმა დაამტკიცა და თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ რამხელა, ასე ვთქვა, რამდენად მეტი იყო მხარდამჭერი ამ განცხადების. ეს არის პრობლემა არა მარტო ხელისუფლებისთვის. ეს არის პრობლემა ყველა ჩვენგანისთვის და ჯობია დროულად გამოსწორებოს ხელისუფლება და შესაბამისი, ასე ვთქვა, ნაბიჯები გადადგას.